Robotori Natalia Gorgisheli, jurnalisti, fotomodeli, რომელმაც ავტოავარიის შემდეგ მხედველობა დაკარგა. Თუმცა თავის შემართებით, ცხოვრების წესით, ბრძოლის უნარიანობით ის ბევრისთვის მაგალითია. Ქალბატონი Ნატალია დღეს ჩვენი სტუმარია საბედნიეროდ და ის მოგვიყვება დაწვრილებით თავისი ისტორიის შესახებ. Მოგესალმებით. Მოგესალმებით. Ძალიან ლამაზი და მშვენიერი ხართ, ძალიან გიხდებათ კაბა და ფერი და დავიწყოთ მოდი. Რა შეიცვალა თქვენ ცხოვრებაში? Პირველ რიგში ჩვენს მაყურებელს მივესალმები და წარმატებულ ბედნიერ დღეს ვუსურებ თქვენს ასევე. Მადლობა. Რა შეიცვალა ჩემს ცხოვრებაში? Გახდა მეტად საინტერესო და მეტად ნაყოფიერი. Გავშალოთ ხო ავარიის თემა, მივდიოდი. Თუ თქვენთვის მტკივნეული არ არის, გავშალოთ. Არა, ალბათ, რომ შეიძლება ვიღაცისთვის ორი სიგნალები რო გავუშვათ, ზუსტად ამის თქვა. Მივდიოდით ძალიან სწრაფად. Და ანუ მანქანა არის რკინა, ყოველთვის ვერ მართავ მას შენების შესაბამისად. Ამიტომ, ანუ რაც არ უნდა გაგვიანდებოდეთ, რას შეხვედრადაც არ უნდა მიდიოდეთ, თუნდაც რო ოპერაციაზე მიდიოდეთ, დაგელოდონ. თქვენ ზოგადად ვის დაელოდებიან ჯერ ერთი და მეორეც თუ სადღაც გაგვიანდება და ის საქმე არ გამოდის, ესე იგი არც უნდა გამოსულიყო, რადგან ცხოვრება უკეთეს გიმზადებს. Ანუ შეიძლება თავიდან გქონდეს ძალიან ბევრი კითხვები, ნაწყენი იყო ცხოვრებაზე, რომ რატო დამემართა ეს, იმიტომ რომ დრო გავა და გიჩვენებს, რომ უკეთესი წინ გელოდებოდა და ეს მძიმე პერიოდი რო არ გაგეულო, უკეთეს ვერ მიიღებდი ცხოვრებაში. არ ვჩქარობთ. არ ვჩქარობთ არავითარ შემთხვევაში. Რა იყო, აი როგორი, თუ ისე ვიმეორებ, თუ მტკივნეული არ არის, რომ გაიხსენოთ, აი მომხდარი და შემდეგ უკვე კეთილი შეგრძნებით. იყო 2010 წლის 19 დეკემბერი, ბელიაშვილზე მოძრაობდით ძალიან სწრაფად, როგორც უკვე გითხარით და ჩვენს წერ მიდიოდა დიდი სატვირთო. გვინდოდა გადასწრება, გადავედით მეორე ზოლზე და სატვირთო გვიფარავდა, ხილვადობას მომავალი მანქანა ვერ დავინახეთ და როგორც კი გადავედით, მოდიოდა BMW-ს მარკის მანქანა ასევე ჩქარად და რომ არ დავჯახებულიყავით, საერთოდ გზიდან გადავედით და აი მახსოვს ძალიან ნელა კადრები, თუმცა ეს ხდებოდა წამებში. რაღაც ციბნელეში შევდივართ და ვეჯახებით რაღაცას. ვიგრძენის სისულე თავზე, ხელი მოვიკედა და სისხლი დავინახე და მე გავითიშე. მახსოვს ერთ პერიოდი, როდესაც გონებაძე მოვედი, მანქანა ჩემ ხარეს გაჭრეს, რადგან ჩემი გადმოყვანა ფიზიკურად შეუძლებელი იყო, კარები შეჭეჭყილი იყო და გაჭრეს მანქანა და რომ ანუ გადმოვყავდი, ფეხი მქონდა გაჭედილი მანქანის სკამზე და აი რომ გამომქაჩეს ეს ფეხის ტკივილმა, იმდენად ტკივნეული იყო, რომ გონებაძე მოვედი და მე ისევე გავითიშე. რამოდენიმე წამი მე რეანიმობილში რომ დამაწვინეს, აი სირენების ხმაზეც უცებ მოვედი გონს და მე 5 დღით ვიმოგზაურე უსასრულო სიბნელეში და თქვენ პირველ ბლოგში ახსენეთ პირველ დახმარებაზე და ბატონმა გიორგიმ ძალიან კარგი მითითებები და რჩევები გვითხრა ყველას, თუმცა გასათვალისწინებელი ასევე ექიმების სწორი რეაგირება. Მე 5 დღე ღამის განმავლობაში კლინიკის ახალს არ დავასახელებ, თუმცა ძალიან დიდი შეცდომა დაუშვეს მე, რომ ხედულობის სერიოზული პრობლემა მივიღე. Არის სწორედ იმ ექიმების ბრალი, რომელიც მუშაობდნენ იმ კლინიკაში, სადაც მე გადამიყვანეს. დიღმის ტერიტორიაზე მოკლედ არსებულ კლინიკაში, რადგან ბელიაშვილის ახლოს იყო ის კლინიკა და მივედით 5 დღე ღამის განმავლობაში მქონდა შუშებით სავსე თვალები. როდესაც შედიხარ სახის არა ნორმალური დაზიანებით, აბსოლუტურად ყველაფერი გახსნელი. ლოყები ტუჩო, ორივე ტუჩი გაკერილი მაქვს, ცხვირი იყო გადახსნილი. ძალამაზ ტუჩები და ცხვირი გაქვს, არაფერი არ მოგაკერილი. აა, ზუსტად ეგ მინდოდა მე თქვა. პლასტიკური არაფერი მაქვს აკეთებული. აა, პლასტიკურის გარდა. არაფერი პლასტიკური არ გამიკეთებია და აი, ცხვირი ისეთი გადახსნილი იყო, რომ პირველ დღეს ვერც მოხერხდა კანისკანთან მიტანა რო ანუ შეეკერათ ისევ. ტამპონები მქონდა უბრალოდ ცხვირში. ორივე ლოყა ჩამოხეული, ორივე ტუჩი გამიკერეს. ანუ უფრო დიდი მქონდა. და ახლა აი ბოდიში გაწყვეტინებს, შეიძლება რთული მოსასმენია, თუმცა მგონია რომ ძალიან კარგია ამ ყოველფრის მოსმენა იმ ადამიანებისთვის, შეიძლება ახლა გადიოდეს ამ გზას და ექიმებისთვის. ნახოთ როგორი აქტიური, ლამაზი და ყოველდღიური. დიდი მადლობა. ექიმებისთვის აუცილებლად ეს არის სასიგნალო მესეჯი, რომ როდესაც ადამიანი შეყავთ ავტოკატასტროფის შედეგად, თვალები უნახონ, სადაც არ უნდა იჯდეს მანქანის წინა მხარეს თუ უკანა მხარეს, შეიძლება მას
ჰქონდა შუშები და ერთმა გადაცდენილმა დღემაც დააკარგვინოს მას მხედველობა. Მე ხუთი დღე ღამის განმავლობაში მქონდა შუშები ცავსე თვალები. Მე ხუთი დღე სისხლი წამსკიდა, უბრალოდ შემა თვალებმა ძალით მიიქცია ყურადღება და კიდევ ერთი ხუთი დახუჭული, ხო, აი კომაში ვიყავი. Mă rog, să-l cunosc. Tali, da, huciuli. Tali, da, huciuli, aris, mă gândeam, tali, mai ins muzra obst. A, e cum e magar. Ai dat o așa, mulțumesc, e tu. E cel maxos, mi-e hotat să-l cunosc, mă și vii, pun donat, eschma, torme de italia, sun, mi-e urteba. Ერთი მამაკაცი, ერთი ქალბატონი ექიმი იყო მორიგე სავარდო რეანიმაციაში და რაღაც ჩემზე კითხეს, ეს მაინც მოკვდება. Და ალბათ, აი, იმიტომ რომ მე გადადებული ვყავდი, არც დაინტერესდნენ თვალებში რა ხდებოდა. Da, mă ხუთად იმის იმედიც არ ქონდათ, ხო? Არც იმედი, ალბათ არც ინტერესი. Თუმცა ექიმის ფიცი სხვა რამეს ქვა უწებს, უნდა იბრძოდო ბოლო წუთამდე და ამათ არც უცდიათ. Ro, ენახათ თუნდაც ის შემოწმენათ თვალებში რა მდგომარეობა მქონდა და მე ხუთი დღეს. Მე რამე თქვით ახლა. Დიახ და თქვენი კოლეგის მამის მიხეილ ომიაძე, ანუ რეზო ომიაძეს ქულის ხო მის მამა მიხეილ ომიაძე მიიღო მე ხუთი დღეს კლინიკაში. Თან ძალიან გუიარ ხამიშო აღამის გამო გადამი გამაგზავნეს. Ცოტას ხედავთ ვიცი ხო? Ცოტას ხედავთ, ეს არ არის სამედიცინო მიღწევა, იმიტომ რომ სამედიცინო ენაზე მე მაქვს ისეთი მდგომარეობა თვალებში, რომ ვინც კი ნახა და არა მხოლოდ საქართველოს ექიმებმა უცხოეთში რო ვიყავი ან უცხოდან ჩამოსულმა სტუმრებმა ექიმებმა, რომლებმაც ნახეთ ჩემი თვალები, უკვე უბრალოდ ბუდეში როგორ მიზის თვალები, იმიტომ რომ საერთოდ ვერ ვნახავდი ამ თვალებით. Და ანუ ბატონმა მიხეილმა მოახერხა ის, რომ ანუ მე ხედავ ანუ სილუეტებს, კონტურებს და ის ფაქტორი, რომ მე 19 წლამდე ვიყავი მხედველი, ვიზუალიზაციაში ძალიან მეხმარება. დიახ. ნატალია. აი, ხო, თქვი მე მესმის თქვენ. არა, თუმცა მოსასმენი არის. არა, იცით რა არის? გასაგებია, პირველი თქვენ ხედავდით 19 წამდე თქვით და 19 წლის მერე მაინც ეს ახმები გაქვთ ყველაფრის, მაგრამ მაინც როგორი შეგზნება რომ ნახეთ რომ ვეღარ დაინახავთ. არის იმედი, ალბათ სულ აი წინა ბლოკში ვსაუბრობდით, რომ ყველა წინ მიდის მედიცინა, წინ მიდის რაღაცა ახალი კვლევები იქნება. Და იმ მომენტზეც გადავიდეთ, რომ ეს არ უშლის ხელს ნატალიას, იყოს ძალიან აქტიური. აი, ხო, აი ხედავთ, დავიწყოთ ზუსტად. მე ტვინი მქონდა ძალიან დაზიანებული. ნახევარი წელი საერთოდ ვიწექი ლოგინში. ტვინი დენად გათიშული მქონდა, რომ არ მქონდა არანაირი რეფლექსი იმის, რა თქვა, წყალი მინდოდა, დამელია, მეჭამა და აი თუნდაც ჰიგიენური პროცედურები ამ ყველაფერში დედა მეხმარებოდა და აი როგორც კი ჩემმა ტვინმა დაიწყო ნორმალურ მდგომარეობაში მოსვლა, გამიჩნდა რაღაც პროტესტები. დედა რატომ აჭმევს? დედა წყალს რატომ ალევინებს? Და ეს კი არა მახსოვს, რომ საერთოდ სიტყვათა მარაგი აღარ მქონდა. არ ვიცოდი რა კონკრეტული სიტყვა როგორ უნდა მეთქვა. ყველაფერი თავიდან მასწავლა დედამ. დღეს თუ მე რამეს ვაკეთებ, დედა ჩემი ძალიან დიდი დამსახურება მხარში დამიდგა და შეეროდა ჩემი. და თქვენიც ძალიან დიდი დამსახურება, იმიტომ რომ ვიცი რომ ეხლა ისეთ ექსტრემალური სპორტის რაღაც სახეობებსაც კი ახორციელებთ, რომ ჩემთვის წარმოუდგენელია მაგალითად. აი მაგიტომ თქვი, რომ ცხოვრებაში, როდესაც რთულ პერიოდს გავლი, მე დამიჯერეთ, რომ უფრო მეტად საინტერესო ცხოვრება გელოდება და ბევრ თავგადასავლებს. იცვლება დამოკიდებულებები. მოგვიწევით ახლა როგორ ცხოვრობთ, რა საქმიანობთ? Ახლა ვარ ჟურნალისტი. ზოგჯერ მაქვს ხოლმე გადაღებები. ვარ კლაპჭიდის ფედერაციაში. სხვათაშორის ჩვენი ქართველი ხალკის ლევან საგინაშვილის მწვრთნელი არის, ჩემი მწვრთნელი ბატონი არსენ შოშიაშვილი და მე უნდა დავამყარო ახალი რეკორდი, უნდა გავხდე გოგო ხალკი 45 კილოში. ასეთი თხელი და ლამაზი და რაღაცა. რეკორდის შემდეგ გელოდებით ჩვენთან სტუდიაში. ეჭი არ მეპერებ რომ გამოგივათ. ასევე ვარ ძალიან აქტიურად ჩართული ახალგაზრდული მედია კავშირის პროექტებში, რომელსაც მხარს უჭერს სოკარი და პლატფორმა ინიციატივა და ძალიან დიდი მადლობა მათ ასეთი მაღალი სოციალური პასუხისმგებლობისთვის. იმიტომ რომ მე ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდი ავარიამდე, რომ მე გავფრინდებოდი, მე
ვიჯომარდებდი. Მე ანუ ყველაფერი ავისრულე მანამდე რაც მქონდა ოცნების დონეზე. ჟურნალისტიკაც ჩემი საოცნებო სფერო იყო, თეატრი საერთოდ ყველა კარი შევაღე, რაც მანამდე ჩემთვის ოცნების დონეზე იყო. Ყველაფერი ავისრულე. Ასევე ჩემი შოუ ნომრით გავხსენი 2014 წელს ლათინო ამერიკული ცეკვების ფესტივალი ჩატარდა პირველად საქართველოს ისტორიაში და მე გავხსენი ჩემი შოუ ნომრით. Ასევე ჩავატარე ტრენინგები იურისპრუდენციაში, რაც ჩემი საინტერესო და ფავორიტი სფერო იყო. Ვიყავით თეატრის სცენაზეც, ავტორო გადაცემა მიმყავდა 2 წელი, ახლა ვარ ბეჭდურ მედიაში, მაქვს გადაღებები რაღაც სარეკლამო რგოლებში და პროექტები, რომლის ძალიან დიდი დამსახურებაც არის ხატია გავაშელის და იმ კომპანიების, რომლებსაც აქვს ძალიან დიდი სოციალური პასუხისმგებლობა. Ანუ თქვენ ცხოვრებაში რომ არ მომხდარიყო ეს უბედური შემთხვევა, არ ვიცი, შეიძლება ვერ შეძლებდით ამას ყველაფერს? Უინტერესო იქნებოდა, მოტივაცია გამეზარდა მე რომ პირველად ნახევარწელს მერე სახლიდან გავედი და მოვისმინე დაბალი ინტელექტის მქონე ადამიანებისგან. Შეიძლება ცუდად ჩხერს, მაგრამ ცნობიერება არ აქვთ მათ ჩვენ შესახებ, გვიყურებდნენ. Შენ როგორ დადიხარ? Ან შენ თუ ვერ ხედავ სახლში დარჩი გარეთ რა გინდა? Ჯერ კიდევ არის. Ჯერ კიდევ არის. Ну, ეს ეტაპები რომ გამოვიარე, ამ ყველაფერმა მე დამცა პირიქით, რას ქვია, მე სახლში უნდა ვიყო და ყოველას დაუმტკიცებ, რომ მე ძალიან ბევრს ქვენ გიყურებთ. Ეს მაგალითი შესაძლოა. Თითა გოგობა, მე მგონი უნდა უთხრას ნატალია ჩვენს მაყურებელს, რომ ადამიანის შესაძლებლობები უსაზღროა, მაგრამ ჩქარა ნუ ივლით. Და კიდევ ერთი იმდა რომ ჩევა მინდა რომ ისცეთ მაყურებელს. Სანამ მაყურებელს რჩევას მიცემ, თუმცა ეს უკვე იციან, მაგრამ რაც ადამიან ეფექტის მდგომარეობაშია, ანუ აღარ აქცევს ყოველდღიურ იმას, რომ შეიძლება სიჩქარის ძალიან დიდი რისკები მოყვებოდეს. უბრალოდ მინდა დაზარალებულებს მიუმართო, როდესაც ადამიანს რაღაც კონკრეტული სიტუაცია შეემთხვევა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორხაზოვნად გაიარო იმ გზაზე, რასაც ქვია სიზარმაცე და მოტივაცია. არ უნდა აყვე სიზარმაცეს და არ უნდა ეცადო გაიმართლო სიზარმაცით ის მდგომარეობა, რომ აი მე ფეხი არ მაქვს, მე ვერ ვივლი, მე ხელი არ მაქვს, ვერ გავაკეთებ ამას, მე მხედველობა არ მაქვს. ყველაფერს ალტერნატივა ყოველთვის არსებობს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა წარმატებებს. ეს ერთგვარება რომ ვისთ დიდი მადლობა თქვენ გისრებთ ჯანმრთელობას, ნელა იერეთ ჩემო მეგობრებო, იმიტომ რომ სიცოცხლის და ჯანმრთელობის ფასი მართლა არაფერი არის ამ ქვეყანათ.